ემზადება შაბათს რესტორნების ნაწილი აპირებს აკრძალვების მიუხედავად გაიხსნას და სტუმრები მიიღოს. პარალელურად მოძრაობა სირცხვილია, აპირებს დაუმორჩილებლობის აქცია გამართოს პარლამენტთან კომენდანტის საათის დაწყების მიუხედავად. მოძრაობა სირცხვილია განცხადებაში. ნათქვამია, რომ ხელისუფლება კრიზისიდან გამოსვლის არათუ რამე გეგმა აქვს ხელისუფლებას, არამედ უფრო აღრმავებს მას და როდესაც ხელისუფლებას თავისი მოქალაქეების არ ესმის პანდემიას კი მისთვის სასიკეთოდ და სხვებისთვის საზიანოდ იყენებს მოქალაქეების დაუმორჩილებლობის დრო დგება. მოკლედ, როგორი იქნება დაუმორჩილებლობა შაბათს 6 თებერვალს, ამაზე ვისაუბრებთ გადაცემის ამ ნაწილში. სტუდიაში ჩვენი სტუმრები არიან ნოდა რუხაძე, სამოქალაქო მოძრაობა სირცხვილიას აქტივისტი, გიორგი მთივლიშვილი, გასართობი ცენტრების ასოციაციის დამფუძნებელი, ასევე ჩაგვერთვება კოტე გაბრიჩიძე, რესტორატორთა ასოციაციის დამფუძნებელი და პირველი სტუმარი, ვინც ჩაგვერთვება გადაცემაში, იქნება შოთა ბურჯანაძე, ასევე რესტორატორთა ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტი. ბატონო შოთა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. თუ შეიძლება გვიხსენებით. Თუ შეიძლება გვითხარით, მაყურებელმა უკვე იცის, მაგრამ მაინც უნდა შევახსენოთ ალბათ, რომ რესტორნებისთვის ჯერჯერობით სრულიად უცნობია, რას გეგმავს ხელისუფლება, როდის გეგმავს რეგულაციების მოხსნას, არაფერი იცით ამის შესახებ. თუ შეიძლება გვითხარით, რამდენად მასშტაბური იქნება ეს აქცია და რამდენად რა ნაწილი ჩაერთვება ამ ბიზნესის დაუმორჩილებლობაში? მინდა გითხრათ, რომ პირველ რიგში მოგესალმოთ თქვენ სტუმრებს. მინდა გითხრათ, რომ ამ აქციის, ასე ვთქვათ, ორგანიზაციას და შემდეგ რაოდენობას განსაზღვრავს არა ორგანიზატორები, არამედ განსაზღვრავს არსებული სიტუაცია. იმდენად მძიმე სიტუაცია არის, იმდენად მძიმე არის ვითარება, ადამიანებს სხვა არ დარჩენიათ, რომ შეძლონ მუშაობა და შეძლონ ოპერირება. წარმოიდგინეთ, ახლა რა აბსურდის რეალობაში ვართ. ადამიანები ეთხოვენ, მოგვეცით შესაძლებლობა ვიმუშაოთ. 250,000 ადამიანი, რომელიც არის 200 ლარზე დღეს ჩამოყალიბებული, რომ ის მიიღოს სუბსიდირება, 250,000 ადამიანი ითხოვს, რომ გვამუშავეთ, რათა ვარჩინოთ ჩვენი ოჯახები. სახელმწიფოსგან იმას კი არ ვითხოვთ, რომ დაგვასაკეთ. სახელმწიფოსგან ვითხოვთ, დასაქმებულებს შეგვეძლოს შესაძლებლობა, მოგცეთ, რომ ვიმუშაოთ. ძალიან აბსურდულია. მესმის ამაზე ბევრი გვისაუბრია, როგორ წარმოგიდგენიათ კონკრეტულად დაუმორჩილებლობის აქცია, აი შაბათი დღე. გაიხსნება რესტორანი, რესტორნები გაიხსნებიან და დაიწყებენ კლიენტების მიღებას. ვერ გაიგეთ ჩემი კითხვა? როგორ წარმოგიდგენიათ შაბათი დღე? მითხარით, თუ შეიძლება. იმდენად დიდი არის სოციალურ ქსელში ადამიანების რაოდენობა, რომლებიც სტუმრად მოვლენ რესტორნებში, უბრალოდ ვერ წარმოიდგენენ. მხარდაჭერას უცხადებენ დღესდღეობით რესტორნებს, მხარდაჭერას რესტორნების კი არ გამოდის, ბიზნესის და იმ ადამიანების, რომლებიც ამ ბიზნესში დასაქმებულია. მოვლენ ჩვეულებრივ წინასწარ დაჯავშნიან მაგიდას და მიიღებენ შესაძლებლობას, რომ ჩვენს, ასე ვთქვათ, გარემოში, ჩვენ სიტუაციაში მათ შეძლონ მომსახურების მიღება. მარტივია, იხსნება ძალიან ბევრი რესტორანი, დღეს დამიკავშირდნენ სვანეთიდან, გამიკავშირდნენ ქუთაისიდან, აჭარიდან და ყველა ის ოპერატორი, რომელიც დღესდღეობით გაჩერებულია, სურვილი აქვს გაიხსნას და შესაძლებლობა მიეცეს. მე ესე დავარქვემდი, არა ვაპროტესტებთ ამ სიტყვას, დაუმორჩილებლობა კი არა, სიცოცხლის მოთხოვნის შესაძლებლობა. ესე დავარქვემდი ამ აქციას, იმიტომ რომ ეს აქციიდან გამომდინარე სიცოცხლის გადარჩენაზე ვფიქრობ დღეს ჩვენ და არა იმაზე, რომ მაგალითად დაუმორჩილებლობა გამოვხატოთ. თუ შეიძლება კითხვას გაგისვათ, ხართ თუ არა მზად იმ ზომებისთვის და იმ სანქციებისთვის, რასაც მიმართავს აუცილებლად ხელისუფლება, ვინაიდან ეს იქნება დარღვევა? კანონის არა, მაგრამ სამთავრობო გადაწყვეტილების დარღვევა იქნება. ხართ თუ არა მზად და როგორ წარმოგიდგენიათ ეს სიტუაცია? როგორ ფიქრობთ საერთოდ, ელოდებით ხელისუფლებისგან, რომ რაღაც რეიდებს მოაწყობს ჩამოულის ამ რესტორნებს? თუ არ ჩვენ თვითონ ვეთქვით, ხდება ამ სიტუაციის აბსურდულობას. მედიას ჩვენ თვითონ ვეთქვით, სად ვიქნებით, დაგპატიჟებთ, გაგიმასპინძლებით აუცილებლად. ხელისუფლების წარმომადგენლებსაც დავპატიჟებთ და შესაძლებლობა მიეცეთ გაიხსენონ ის ნორმალური ვითარება, რაც რესტორანში ხდება და რა ის, რაც ამირან გამკვლელებს დღეს განაცხადა, რომ კეიფი ხდება რესტორანში, ისე რომ მე გადადიან მაგიდელ და კოცნიან ერთმანეთს და ამიტომა პრობლემა რესტორანში შეტომაო. რა ვიცი, რომელ საუკუნეში ცხოვრობს ეს ადამიანი, სად ნახა ერთმანეთს, რომ კოცნია დღეს ადამიანები რესტორანში და გადადიოდნენ მაგიდიდან მაგიდაზე ყარწებით, სად ნახა ამ ადამიანმა? ეს ჩარჩენილი არის ультра იმაში საბჭოთა კავშირში, აი იმის იქეთ რო აღარ არის. არა, არც უმაგისობაა პრინციპში, მოდი ვაღიაროთ, რომ კოცნაც ხდება ხოლმე რესტორანში, ჩახუტება ცეკვა თამაში, არ ვიცი, ნუ ავყოფთ. აღარ არის. ხო, ბატონი ამირანის წარმოსახვებში არ არის ეს.
არ არის ეს დღევანდელობაში, აღარ არის ეს დღევანდელობაში, შესაძლებლობა არ არის. უბრალოდ ესე იმოქმედოთ დღეს რესტორანში. აქედან გამომდინარე, დღეს იმ აბსურდში, სადაც ვართ და უბრალოდ უსუსური არის ყველა ის არგუმენტი, რაც ჩვენ ამირან გამყრელისგან და ამ ადამიანისგან ვისმენთ, უბრალოდ უსუსური არის. მე განვაცხადე დღეს საჯაროდ, გუშინ ვიყავი ერთ-ერთ სასტუმროში, სადაც მივიღე ბილეთი, ასე ვთქვათ, რომ შევსულ ნომრის ღირებულება არის 30 ლარი. წარმოიდგინეთ, $300-იან სასტუმროში 30 ლარი გადავიხადე, რომ რესტორანში შევსულიყავ, შეხვედრა მქონდა. დავჯექი სასტუმროს რესტორანში, ჩვეულებრივად მივიღე სარესტორანო მომსახურება და 30 მეტრით გვერდით რესტორნები არის დაკეტილი. ეს სასტუმრო, ანუ უთანასწორო სიტუაცია, ვიღაცები მუშაობენ მაინც ამის თმაგი. არა, უთანასწორო სიტუაცია. ესენი კანონს არ არღვევენ ხალხო. მე პრეტენზია იმათან კი არა მაქვს. პრეტენზია მაქვს იმ აბსურდულ გადაწყვეტილებასთან, რომ იქ, სადაც ადამიანები ზიან ჩვეულებრივად, მრავალი ადამიანები, რომლებიც მე ვნახე როგორც ჩემი რესტორნის, უშუალოდ ჩემი რესტორნის სტუმრები, ეს ადამიანები ზიან იქ, მიირთმევენ ღებულობენ სარესტორნო მომსახურებას და 30 მეტრი გვერდით რესტორნები არის დაკეტილი. უბრალოდ წარმოვიდგინე. ბოლოს კითხავთ, რამდენი კითხეთ უკვე, მაგრამ მაინც მინდა დავაზუსტოთ, თქვენ არ დააზუსტეთ თქვენი ინფორმაციით, რამდენი რესტორანი აპირებს გახსნას? დღესდღეობით გუშინ იყო 200-მდე რესტორანი. დღესდღეობით ეს ციფრი დაახლოებით, არ ვიცი, ძალიან გადიდა და შეიძლება 1000-მდეც კი იყოს საქართველოს მასშტაბით, რომელმაც მე ფიდბექი გამიკეთა, ჩვენ თქვენ გვერდით ვართ. ვნახოთ რა რეალობაში ვიქნები და როგორ გაუსწორდება ხელისუფლება ამ შემთხვევაში იმ ადამიანებს, რომლებიც ძალიან სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი არის მათი მუშაობა და ის პრეროგატივა, რაც სახელმწიფოს გააჩნია, გამოიყენოს მათ წინამდე. თუ ამას გამოიყენებს, ეს უბრალოდ მიგვიყვანს იქამდე, რომ საბოლოოდ სოციალურ აფეთქებამდე, რომლის წინააღმდეგ ვარ მე პირადად და არავითარ შემთხვევაში არ მინდა, რომ ეს დაუშვათ. მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის. შოთა ბურჯანაძე იყო ჩვენი სტუმარი, რესტორატორთა ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტი. გადმოვიდივართ სტუდიაში. ნოდარ, მადლობა. შოთა გიორგი, მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის. თქვენ გაქვთ გასართობ ცენტრების ასოციაციის დამფუძნებელი ხართ და გასართობი ცენტრები გაქვთ, ხო? თქვენ როგორ აპირებთ ამ დაუმორჩილებლობას? გასართობი ცენტრი ცოტა სპეციფიურია, წინასწარ უნდა იყოს შეკვეთა, ხო, რომ თქვენ იმუშაოთ. აი, როგორ აპირებთ შეკვეთის აღებას? აპირებთ ჩაბათამდე თუ რა საკეთებს? სამის პრობლემა არის. ამოყვებიან კლიენტები ამ რისკზე, როცა შეიძლება მათ დაჯავშნონ თქვენი ცენტრი და უცებ ვიღაც შემოვარდეს, რეიდი ჩაატაროს, დააჯარიმოს, დაშალოს და დააბიოს ასე. ეს არ იქნება არავინ არ უშავს და არ ბევს, რა თქმა უნდა, აქ გაერთიანებული არა მარტო ერთი კონკრეტული ცენტრი, აქ არის ყველა სფერო გაერთიანებული, რაც ამ მათი უაზრო შეზღუდვების გამო რაღაც ზიანი მივიღეთ. ანუ ესენი რესტორატორები იქნებიან თუ ფიტნეს დარბაზები თუ ასე შემდეგ. აქ არ არის რაც გიორგის ერთი კონკრეტული ცენტრი. ამიტომ გახსნას ჩვეულებრივად ვაპირებ და გეგმავთ, იმიტომ რომ ამ მდგომარეობამდე ის რომ ჩვენ აი ესეთი სახით პროტესტს გამოვთქვათ, ეს სახელმწიფო მიგუყანა. აი ეს უნდა გავიწყდებას, ჩვენი რაღაც სურვილი არ იყო რომ მოდი ხა ჩვენ შაბათს რაღაცაზე შევჯერდეთ. არა, ეს სახელმწიფო გვაიძულა იმ სახელმწიფომ, რომელშიც აბსოლუტურად ერთი რომ პანდემია მოგვახრჩო და მეორე სახელმწიფო იქცა იმ მახრჩობელა გველად, ვინც უბრალოდ გვიჭერს ბიზნეს ხელში და გვახრჩობს შესაბამისად. და ეს არ არის აი ბიზნესი და რაღაცა ის დავიკვიატეთ, რომ ვითომ რაღაცის გადა, ანუ ბიზნესის კეთება გვინდა და ფულის შევნა. არა, ეს არ არის. ეს ბიზნესია, რომელიც ხალხს ასაქმებს, იმ ხალხს დღეს, რომ პურის ფული არა აქვს, რომ შულს მიუტანოს, იმ ადამიანებს, ვისაც არანაირი საარსებო აღარ აქვს, იმ ადამიანების სამსახურზია საუბარი. და შესაბამისად, როცა ხელისუფლება არ მოდის სწორნაბიჯზე, მათ მოეწონათ განსაკუთრებით იმ სამ მუშკეტერს, მოეწონა რაღაცა იმ მდგომარეობაში ყოფნა, როგორშიც ავიტაცეთ და რაღაცა გავაღმერთეთ ის ადამიანები ცხოვრებაში. პირველად მოხდა მათ ცხოვრებაში ესეთი რამ, რა რომ მათ სახელები გავიგეთ და რაღაც ტანს უკრავთ. და არაპირებენ რა ისინი ამის ჩამოცვლას. თუ ჩვენ ძალით, ბჭყალებში ძალით, მათ არ მიუხვდეთ, რომ ჩვენ ძალით როგორ, ჩვენ ვიცით, რომ სახელმწიფო აქვს ადმინისტრირების უფლება. საფრანგეთს სხვა შორის გაიხსნენ ასე რესტორნები თვითლებურად და ზოგმადგან სამუდამოდ ჩამოართვეს ლიცენზია. ნუ სახელმწიფოს აქვს ბერკეტები, რომ დაგსაჯოთ, არის კოლოსალური ჯარიმები ორგანიზაციებისთვის განსაკუთრებით, ძალიან დიდია. ხართ ამისთვის მზად. იქნებ მანამდე სცადოთ მოლაპარაკება ხელისუფლებასთან. აი ეს მინდა კითხოთ, ჩვენ რა ვიცი, რამდენი ხანი ამაზე ვსაუბრობთ ყველა ეთერში ჩვენთან სხვასთან, თქვენც დადიხართ, მე მგონი დაუსრულებლად გადაცემებში. სულ ქონდათ იმედი, რომ აი რაღაცას შემოგთავაზებდნენ, რაღაცაზე მოელაპარაკებდნენ. აი ბოლო დღეების ამბავი გვითხარით, არაფერი წინადადება არ ყოფილა მათი მხრიდან. ეგრეთ წოდებული დადებითობის მაჩვენებელი ბოლო ერთი კვირის 64-ს უკვე რამდენი ხანია, ხო?
ჯერ თავიდან და საფრანგეთის მაგალითი რო ვთქვით, საფრანგეთის მაგალითი ვთქვით. ჩვენ საქართველოსში ვარ და აი აქ უკვე ძალიან დიდი სხვაობა. თუნდაც ყოველ ჯერზე გავიმეორებთ, რომ იქ დახურულ ობიექტებს კომპენსაციას აძლევს სახელმწიფო. დახურულ კაფეებს და რესტორნებს უხდის უნაზღაურებს ზარალს, ვიცით ჩვენ. ნახეთ, ეს ჩვენ რო საფრანგეთის მოდელი ავიღეთ ძალიან კარგია რო ჩავშალეთ, მე რომ კონდეს იმის საშუალება რომ ჩემს დასაქმებულს არა 200 ლარი არ არის და ნუ აპელირებთ 200 ლარი. 100 ლარია თვეში. ეს არის თვეში 100 ლარი. 200 ლარი და ერთ წელიწადში დაარიცხეს. 6ჯერ თვეში გამოდის 100 ლარი. მე რო საშუალება მქონდეს რომ აი მინიმუმ ერთ 500 ლარი მაინც მივცი, ანუ სახელმწიფო ინდონეზია რო მოდიოდეს სუბსიდირებაზე, ხო? რა თქმა უნდა და რაღაც ბევრი ისეთ მაგალითს აკეთებს. მის თქვენ რომ სახელმწიფო კომპანიას გიხდიდეთ ზარალს და პარალელურად თანამშრომლებს უხდიდეს ხელფას თქვენს მაგირად როგორც ხდება საფრანგეთში. თქვენს მე მგონი შვიდად დაჯდებოდეთ სახლში. არ იქნებოდა პრობლემა. გამიყვანოს მოგებაზე რა აბსურდია ხო პანდემია, მაგრამ აქ საპირისპირო ხდება რომ სახელმწიფო პირიქით გვაჭერს წიხლს და უკვე სახელმწიფო მჩართ თავის ბერკეტები, სადაც ჩემ შემთხვევაში კომპანიას დამიყადა დღეს და დღეს მომიწია რაღაცა ოქროს დალომბარდება. აგერ მაქვს აბუთები რომ ჩამერიც სახელმწიფოსთვის, იმიტომ რომ არ განიცხადა რომელი გადასახადი მოგიწია. ქონების გადასახადი, რომელზეც რო თქვენს ვითომ რომ რაღაც ჩამოვაწერეთ, არა ბატონო, აი აგერ არის, აგერ არის ლომბარდი, იგივე თანხად სახელმწიფოს ჩავა. ან თქვენი პირადი ნივთები გაყიდეთ. მე უხლის უკვე, ჩემი პირადი ნივთები და ბიზნესის გადასარჩენად გადაუხადეთ სახელმწიფოს. სახელმწიფოს გადაუხადეთ დღეს 10, 100, 1000 ჩაურიცხე. მე კალადა წავა და გვიყიდის ფეიერვერკებს მაგალითად. აი იმ ადამიანებზე გვაქვს საუბარი, ვინც მართლა ზრდილობის გამო ლარი არ ჩამო იყო ხელფასი და ან მიხვდით რა კატეგორიაზე გვაქვს საუბარი რომ ლარი ზრდილობის გამო რომ პანდემიაში ვარ და შენ ჩემო სახელმწიფო ან ჩემ რაღაც ხალხი ესე რომ გაგიჭირდათ მეც აი სიმბოლურად ერთ ლარს ჩამოვიკლებ გითანაგრძნობთ აბსოლუტურად ამიტომ ან ესეც სახელმწიფოში სადაც გვიწევს ცხოვრება ხო სადაც ჩვენი აწყობილია ყველაფერი ჩვენი თქვენ იცით და ყველამიც რანთავრობის აწყობილი არაფერი არა ჩვენ წლებია მოგვაქვს ხო 20 წელი რაღაცებს ვაშენებთ აგურს აგურზევდეთ ბიზნესი არაა საუბარი აქ ქვეყნის აღმშენებლობაზეა საუბარი და ამიტომ ესენი რომ წამოვიდნენ იმას რომ ეს უნდა დაანგრიონ, კი აქ გიჩნდება ის განცდა რომ შენ შეეწინააღმდეგო როცა არასწორებიან, არაფერს არ გეუბნებიან. თურნავა გამოდის და მეუბნება რომ დაგაჯარიმებთ. როგორ არის? არა, ეს ვიცი რომ გეუბნებათ რომ დაგაჯარიმებთ. რამე მოლაპარაკებაზე არ არის. არაფერი, მოლაპარაკებები არის. ამას ვერ დავალავ. სულ არის, მაგრამ მოლაპარაკება რჩება მოლაპარაკების მაგიდასთან. ან მოდი ნოდარს ვკითხოთ როგორ წარმოუდგენიათ 6 თებერვალი, თქვენ ამბობთ რომ რესტორნებს დაუდგებით გვერდით, არ დაემორჩილებენ ისინი შეზღუდვებს გაიხსნებიან და შედილიდან შეგვიძლია ვესტუმროთ ბარებსა და რესტორნებსო მოუწოდებთ ადამიანებს. ვისარგებლოთ მათი მომსახურებით და გავამხნევოთ მათი მფლობელები და შემდეგ უკვე აპირებთ კომენდანტის საათის დროს დაუმორჩილებლობის ფერადი და ურჩი მარში გამართოთ პარლამენტთან, ხო, რომელში მონაწილეობაც ყველა მსურველს შეუძლია. სასურველია წამოიღოთ დოლები, ტანტანები, ნიღბების ადღესასწაულო ქურდები და სხვა რეკვიზიტები. ანუ კარნავალს აწყობთ. კარნავალს ვარ, დაუმორჩილებლობის კარნავალი. და საინტერესოა, მე ნებისმიერ შემთხვევაში ვიქნებ პარლამენტთან ამ დროს, მაგრამ რა არის თქვენი გეგმა მოკლედ და როგორ წარმოგიდგენიათ ეს დღენო და რა ქვე მინდა დავაზუსტო, რაც ხვასტურებსაც ვკითხე, რომ აუცილებლად იქნება ხელისუფლება შეეცდება ძალის დემონსტრირებას და შეიძლება ჩვენ მივიღოთ და ეს ჩვენ ნახეთ ყველა ჯერზე, როდესაც სამოქალაქო ჩვენ დასამოქალაქო გახსნილი ობიექტებს. აი, ცოტა მძიმე წარმომიდგენია მე შაბათი დღე და საღამოს კარნავალის ხასიათზე რამდენად იქნება სექსი. მე ვიმიტომ ქართული ოცნების ხელისუფლება რეალურად ამტკიცებს ყოველ ჯერზე, რომ ძალის გამოყენების მას არ ერიდება, ეს 20 ივნისიდან ძალიან კარგად ხსოვს და შემდეგ განვითარებული მოვლენებიდან თუნდაც წინ დაუმორჩილებლობის მარში თუ აქცია როდესაც გავაკეთეთ თუ არ ვცდები 9 ნოემბერი იყო მაშინაც გვახსოვს რომ ჩვენი სამი სამოქალაქო აქტივისტი მათ შორის მე უკანონო დაგვაკავეს და შემდეგ მთელი რაღაც რამდენიმე კვირა გაგრძელდა ეს პროცესები თუმცა ხო რეალობას თვალი უნდა გაუსწოროთ ასეთ ქვეყანაში ვცხოვრობთ ასეთი უპასუხისგებლო ბოროტი და მიზანი მართულად მთელი შაბათი დღის განმავლობაში მე ასეთი შთაბეჭდილება რჩება გახსოვთ ხო ცოტა ხნით ბათუმში ფიტნეს ცენტრი რო გაიხსნა და ზურა ჯაფარიძემ რო იქ იყო ფიქრობ რა ერთ-ერთი ყველაზე სამართლიანი დღე იყო ქართული ოცნების არსებობის ისტორიაში როგორ ლუკავდნენ ტრენაჟორებს ხო აი არ ვიცი წარმოუდგენელი იყო ასეთი რაღაც ხო არსად არ მომხდარა არანაირი პანდემიის არ ვიცი მართლა არ ვიცი ამ ყველაფერს რა დავარქვა უბრალოდ ფაქტი ჩემს ფაქტად ამას შედება მაგ ძალიან დიდი ჩართულობა ადამიანების მხარდაჭერა იმ ადამიანებისა ვინც გარისკავს და გახსნის ამ ობიექტებს სოლიდარობა და დაცვა პირველ რიგში მე როგორც ვიგიტი მოხალხე როგორც წარმოგიდგენიათ როცა აი ამას ამ განცხადებას არ ვცელებთ და მოგვიწოდებთ რომ მოვიდეთ და
ვესტუმროთ რესტორნებს და ასე შემდეგ. რომ მოვიდე რესტორანში, მე არ მეშინია პრინციპში ასეთი თავგადასავლების, მაგრამ რო შევიდე რესტორანში და იქ რა ვიცი, მე დამადგეს თავზე პოლიცია, აღმასრულებელი თუ რა ვიცი, ვინც არიან ხო, მერიის ინსპექცია და რაღაცა სანიტარული სამსახური. ვიცი, ვინც მოხდებათ ხელში, ალბათ ყველას ჩართავენ, ხო, ამ საქმეში. მეც ასე ვფიქრობ, მაგრამ ის არ უნდა შეგვეშინოს. რესურსი არ ეყოფათ. ხო, მე არ გონია რომ ესეთ რაღაც რადიკალიზმზე წამოვნენ, იმიტომ რომ ალბათ იციან რომ ფონი ესეთი მძიმეა ქვეყანაში, სადაც მთელი ქვეყანა უკვე მხარს უჭერს, რომ აღარ უნდა ადამიანის მონობა, რომ რაღაც ესეთ რადიკალიზმზე არ წამოვნენ. მე თქვენს ადგილზე არ ხარებოდი ასე დაჯერებული ხელისუფლების ახლა. ძალის დემონსტრირება ძალიან მნიშვნელოვანია ახლა მისთვის, აი ნოდარი მე. უნდა დაამტკიცონ მაქსიმალურად, უნდა დაამტკიცონ. მაგალითი საფუძველზე უნდა დაამტკიცონ, რომ ეს არავის არ შეჩერება და ნებისმიერი სხვა რომელიც მსგავს გააკეთებს დაიჯერება. ამიტომ წერე ეს დღე როგორ წარმოგიდგენ? ხო, პირველ რიგში მე როგორც რიგითი მოქალაქე ვიქნები, აი მაქსიმალურად ყველა რესტორანში, ყველა ბარში, ყველა ადამიანს, რომ ეს არის უცლებელი. აი ამ უნიათო და პარალელურად მიზანმიმართულად ბოროტმა ადამიანებმა, რომლებიც ჩვენი ხელისუფლებად იწოდებიან, უნდა იცოდნენ, რომ აღარ გაუვათ, იმიტომ რომ პირადად მე როგორც ერთი რიგითი მოქალაქე ამ ქვეყნის, ეს ყველაფერი მე მეხება რა, ჩემს ოჯახს შეეხო და ძალიან ცუდად შეეხო და აღარ ვაპირებ ამის მოთმინას, არც აქამდე ვითმენდი, მაგრამ ახლა უკვე ძალიან ნათლად ხედავ, რომ ბევრია ასე რა. ზოგადად სოციალურ ქსელში რაცა ვკითხულობ რაღაცებს, ხო, აი რაღაც კომენტარებს, კი რაღაცნაირად თითქოს აზრი გრჩება, რომ აი ხალხი აპროტესტებს სოციალურ ქსელში, მაგრამ გარეთ არ გამოვა. რამდენიმე დღის წინ ვიყავი წეროვანში დეროვანის დევნილების დასახლებაში და რეალურად ის სოციალური ფონი, რაც მე იქ ვნახე, არსადარასოდეს არ მინახავს მართლა გულწრფელად გეუბნებით ადამიანებს, ხო, აი საქართველოს მოქალაქეებს პური აღარ აქვთ სახლში. აი ჩემი თვალით ვნახე ეს, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, რომ ადგილობრივი ბიზნესი მთლიანად დაკეტილია და ამ ადამიანებს აი იმისთვის, რომ თბილისში წავიდნენ და საზოგადოებრივი ტრანსპორტი ვიცით, რომ უკვე რამდენიმე თვეა გაჩერებულია, უწევთ, რომ 40 ლარი გადაიხადონ, იქ 60 ლარი სამუშაო შეასრულონ, 60 ლარი მიიღონ და მერე ისე უკან გზაზე დაბრუნდნენ, რომ რა, ან ვერაფერს ვერ აკეთებენ რა. და ეს არის ზუსტად ყველაზე ცუდი, რომ აი თავის ჯიბეზე გრძნობს უკვე ყველაფერს და აი არვიცი, მგონია რომ ჩვენი პასუხისმგებლობაა, ჩემი პირადი, თქვენი პირადი, ჩვენი ორგანიზაციების, ჩვენი ოპოზიციური პარტიების, რომ ხმა ამოვიღოთ, გავაპროტესტოთ და შევავიწროვოთ ხელისუფლება, იმიტომ რომ თითქმის 9 წელია ხელისუფლებაში არიან, გონი უკვე 9 წელი, ხო? 9 წელი ხდება მაგრამ ყველანი დავრწმუნდით ერთ რაღაცაში, რომ ამ ადამიანებს ბიძინა ივანიშვილს კონკრეტულად ყველაზე მეტად ეშინია იმის, როდესაც ქუჩაში ხედავს ბევრ ადამიანს და თუმცა ნოდარ არ გამოდის ბევრი ხალხი, მე ამას აბსოლუტურად გაგები თუ ამბობ, იმიტომ რომ მართლა შეუძლებელია, როცა საზოგადოებრივი ტრანსპორტი არ მოძრაობს, ადამიანი გავიდეს აქციაზე, კი არა, საერთოდ ექიმთან ვერ მიდის ხალხი, იმიტომ რომ არ აქვს ტაქსის ფული, ქალაქის ერთი ბოლიდან მეორე ბოლში გავიდეს. ვერავის არ მიკვირს, რატო არ გამოდის ხალხი აქციაზე, თუმცა აი ხელისუფლება ხედავს, რომ არ გამოდის ხალხი აქციაზე. ზუსტად ერთი კვირის წინ ვითხრეს, რომ 4% რო ჩამოცდება ბოლო 7 დღის დადებითობის მაჩვენებელი გაახსნით ყველაფერსა. ჩამოცდა, მაინც ახსნი, ანუ გვატყუებს. არ უნდა არის კორონავირუსის დღიური შემთხვევა. დღეს რამდენი? დღეს ექვსას რაღაცა. 31 ოქტომბერს რამდენი შემთხვევა ჰქონდა, როდესაც არჩევნებზე წასვლას მოუწოდებდა ყველა აბსოლუტურად ამირან გამყრელიძის, თენგის ცერცვალისა და არ ვიცი მესამე მუშკეტორის და ახლანდელი მაჩვენებელი არის ოქტომბრის დასაწყისის მაჩვენებელი და მაშინ უკვე 3-4 1600-ზე მეტი მაჩვენ ადამიანი. მე წავიდა უკვე 3-4-5. აჩვენებს დღეს. ანუ ეს ყველაფერი არის პოლიტიკური, არანაირი გამართლება ამ ყველაფერს არ აქვს, იმიტომ რომ ვნახეცია, ხო, საქართველოს არის სოფლიოს 8 ქვეყანას შორის, სადაც არის ყველაზე კაცრი რეგულაციები. რა თქმა უნდა, ხვდებით, რომ იმ ქვეყნებს შორის იყო მაგალითად ირლანდია, იყო არუზი გერმანია, მაგრამ ხო არ ვედრებით ისეთ ქვეყნებს, რომლებსაც ძლიერი ეკონომიკა აქვს და მოქალაქეების დახმარება შეუძლია. ჩემი ძალიან ახლო ადამიანები უკვე 4 თვეზე მეტია სახლში არიან და კარგი, ვეღარაფერს ვეღარ აკეთებენ, ხვდებით? ეს უნდა ვაგრძნობინოთ ხელისუფლებას, რომ აღარ შეერჩებათ ასეთი თავგასულობა, უნდა ვუთხრათ, რომ ჩვენ აქ ვართ და ყოველთვის, როდესაც ამ საჭიროება დადგება, გავაპროტესტებთ და არ შეგრჩებათ. ახლა არიან ფიზიკურად იქნებით ყველგან, ფიზიკურად იქნებით ყველგან, თუმცა საღამოს სადაც იქნება დაძაბულობა, სადაც მიუვარდებიან და რიგით ადამიანებიც გამოვლენ, მხარს დაჭერა ყველაზე ძალიან ძლიერია, რომ რიგით ადამიანების გა ვინც ყველაფერი დაკარგა, აი წერა რაც ქონ ოდარმა, ანუ ის მარტო ერთი ტოლი დასახლება რო ნახა, მხოლოდ ის ხო არ არის არა, უამრავი რამეა, ხო, სადაც აი იგივე ის გარე მოვაჭრე, რომელიც გადიოდა გარეთ, მეტროთი რომ მიდიოდა, რომ 50 თეთრი დაეხარჯა, რომ რაღაცა გაიყიდა და სახლში 5 ლარი მიეტანა, ისიც კი ვერ გადაადგილდება, ხო, ტაქსი. ამიტომ აქ ან მოქალაქეები გამოვლენ და არის ეს მუხტი, ეს
რაღაც სოციაფეთქების მუხტი არის იმედი გაქვს რომ ადამიანები ჩაერთვებიან მოვლენ რესტორანებში. რისკია, ხო? მოდეს და გახდეს რაღაცა ცუდი ისე რესტორნებზე და ჭამასა და კვებაზე საუბარი არ არის. აქ არის ადამიანების ფიზიკურ გადარჩენაზე საუბარი, რომ ხვალ ქონდეთ იმის შესაძლებლობა, რომ ოჯახში შეიძლება ჩევა ცოტა ხვალეთ რომ მერე რესტორანში შეკვეთას გავაკეთოთ. რესტორანი მინდა მექე, როდესაც რესტორანი ეკუთვნის ადამიანს, რესტორანის რესტორნების ბიზნესი აქვს, ხვალ ხომ მართლა ვერ გაიხსნება სრულ ფასონად. მინიმუმ ერთვიანი წინასწარი დაგეგმა სჭირდება ნებისმიერ ბიზნესს, რომ სრულ სრულფასოვნად და სრულფასოვნად აღდგეს მისი ფუნქციონირება. ამიტომ ამ ადამიანებს უნდა შევუწყოთ ხელი, უნდა დაუდგეთ გვერდით და უნდა უთხრათ, რომ ისინი მარტო არ არიან და მიუხედავად იმისა, რომ აი არ ვიცი, ყოველ ჯერზე, როდესაც აქციას გეგმავთ, გააზრებული მაქვს, რომ მე და ჩემი მეგობრები შეიძლება დაგვაკავონ, გვცემონ, დაგვაპატიმრონ. მთელი დღე ივლით რესტორნებში და საღამოს კარნავალი პარლამენტში. პირადად მე ამას გავაკეთებ, მაგრამ საღამოს ჩვენი სამოქალაქო ორგანიზაცია 8 საათზე გეგმავს დაუმორჩილებლობის აქტს, უკვე მეორე დაუმორჩილებლობის აქტს, ჩვენ გვექნება მსვლელობა მარში. ნუ ახსოვს, მაშინ უბრალოდ პარლამენტთან წინ ვინც იყავით, მაშინ არავისთვის ხელი არ მოუკიდიათ, რა იმიტომ რომ ერთად იყავით, ეს იყო დაამნიშვნელი, რომ ერთად იყავით, თუმცა სათანადო პარლამენტთან მერე გარეთ უკვე აცებდნენ ხოლმე. მე მაინც არ ვიცი, მე მაინც ზუსტად ისე როგორც რუსეთში ხდება. გონზე მოვლენ, იმიტომ რომ ამხელა წინააღმდეგობა, რასაც ჩავს ნახავენ, არ ყოფილა, იმიტომ რომ ყველა სეგმენტი იხსნება, ყველა ადამიანის მოსახლეობის, ან ჩემი სუბიექტური აზრია, რომ რაღაცა ისეთი თან ფონია სასწაული, მძიმე ფონია, რომ ალბათ ერთი ნაპერწკალი უნდა, რომ რაღაცა აფეთქდეს და არ მგონია, რომ ახლა ამ ხელისუფლებამ შეწყვეტა და რა გაძლევთ ამის განცდას, რომ აი ნაპერწკალი აფეთქდეს. ჩვენთან პოლიტიკოსები რო არიან ხოლმე და ექსპერტები და ანალიტიკოსები და რო ვლაპარაკობთ ამ გადაცემაში და სხვაგანაც სულ იმას ამბობენ, რომ ნუ არა, არ არის ეს მუხტი ხალხს. არა, ხალხი შიმშია. ეგუება ამ ყველაფერს, არაინტერესს, არავინ არ აპროტესტებს და სიმართლე გითხრათ, მე ცოტა გაოცებული ვარ იმით, რომ საზოგადოებრივი პირდაპირ ამბობ, ამას სულ ამბობ და კიდევ ვიტყვი, ნებისმიერ ქვეყანაში ორი თვით რომ გაეჩერებინათ საზოგადოებრივი ტრანსპორტი, იქ ნებისმიერი ხელისუფლება იქნება დამხობილი. ყველაზე საშინდრო არ არის ეგ. არავინ არც ერთ ხელისუფლებას არ დატოვებდა ხელისუფლებაში, ვინც ტრანსპორტს გაუქმებდა. არ არის ეგეთი განწყობა ხალხში, რომ რაღაც ჩვენ მოვითმენთ ამ ჩემიაზე გარდაჩებოდა ხელისუფლებაში, რავი, 20 ივნისის შემდეგ, ხო? როდესაც აი არ ვიცი, რუსეთის დუმის დეპუტატის გამო ადამიანებს დამიზნებით უესროდნენ, ხო? და მე შემდეგ ვიცით უკვე თამაში რაღაც ილუზია გამოჩინეს, რომ რაღაც დათმესი, პროპორციული დათმესი, რაღაცა კომახიძე გადააყენეს და მერე დაგვიბრუნეს. ესეც შექმნილი ილუზია იყო, თუ დაუკვირდებით, ყოველთვის ეგრე აკეთებენ რა, ოპოზიციასაც ეგრე უკეთებენ, რაღაც ფსევდო მოლაპარაკებებში შეითრევენ და შემდეგ წელავენ ამ პროცესს მაქსიმალურად. პირველ თებერვალს უნდა გახსნილიყო ყველაფერი, ახლა პირველ მარტამდე გადაიტანეს თუ არ ცდები. მინდა გითხრათ, რომ არც პირველ მარტს არ გაიხსნება არაფერი, იმიტომ რომ ახლა არიან სრულ კომფორტში და მაქსიმალურად შეეცდებიან, რომ ეს კომფორტი გაიხანგრძლივა. ნოდარე, პირველ მარცას არ გაიხსნება არაფერი, ნოდარე ამბობს და ეს ცოტა წარმოუდგენლად ჩანს. აი, უნდა გავხსნათ გითხარით, იცით? ჩემთვის წარმოუდგენელი იყო პირველ თებერვალსაც ჩვენ გავხსნით. თავიდან რომ ლაპარაკობთ, აი, წარმოუდგენლები თქვენი ბიზნესის თუ სხვა ბიზნესების, ამბობენ რომ აი ჯერ კიდე არის რეზერვი, მე რაუნერო, ნუ აღარ არის ეს რეზერვი, მორჩა, მე ამბობენ რომ უკვე აი მინუსებში წავედით, იმის იქით წავედით და უკვე აი რაღაც აი სადამდე აი კომპანია, რომელიც 200 თანამშრომელს ასაქმებდა. ბატონო, რა მდგომარეობაში ხართ და საერთოდ რამენაირი რეზერვი თუნდაც ერთკვირი ანი კიდე ჩაკეტვის შემთხვევაში არსებობს? გიფხარი და გაჩვენე. რამდენი დახჭათ მეუღლის პროფესიულობა სახლში? 200 დასაქმებული ადამიანიდან, რომელიც ჩემს კომპანიებს ყავდა, რომელსაც ძალიან კარგად ნორმალური შემოსავალი ჰქონდა, დღეს მდგომარეობით აი ეს არის ჩემი ის რეზერვი, რაც მქონდა, რომელიც სახელმწიფოს ჩაურიცხა. აი კოდიც არის, აგი რომ ნახოთ, ის 10 100 1000, ეს არის ხაზინის კოდი. ეს არის იგივე თანხალო, აი ეს არის ჩემი რეზერვი, მიხვით? ამიტომ ის რო ვთქვა, რომ ადამიანები არ გამოვლენ, არა, კი გამოვლენ. გამოვლენ, იმიტომ რომ ისინი რამე კონკრეტულად გიორგის რაღაც ცენტრის გამო კი არ გამოვლენ, საკუთარი თავისთვის გამოვლენ, რომ ჩვენ აღარ გვინდა მონობა, ამოვიღეთ ხმა, დავიღალეთ ამ მონობაში, ერთი წელი ყავარ უაზრო მონობაში, აბსოლუტურად უაზრო. ერთი რაღაც არის აქ ძალიან მნიშვნელოვანი, რომ კი, ძალიან მნიშვნელოვანია ყოველთვის ბევრი ადამიანი ქუჩაში, თუმცა ყოველთვის ამაზე სწორება ვერ გვექნება. ძალიან მნიშვნელოვანია პროტესტის ფორმა, პროტესტის სიხშირე, პროტესტის სწორხაზოვნება და საერთაშორისო მედიასთან და საერთაშორისო პარტნიორებთან აი ამ ყოველფერ ძალიან კარგად დალაგება. ესე ძალიან მნიშვნელოვანია. რას გულისხმობ, და გვითხარი, იმიტომ რომ საერთაშორისო პარტნიორებს ჯერჯერობით იმაზარიან გადართული, რომ ოპოზიციას ეუბნებიან შედი პარლამენტში. თუნდაც ძალიან ძლიერი რაღაცა პასიურობს ამ პროცესში. რომელ პროცესში?
აი ამ შესვლა არ შესვლის ამბავში და პოლიტიკურ პროცესში და საპროტესტო არჩევნების გაპრალბების ამბავში რაღაცა არ მგონია რომ პასიურობდეთ ფიქრობ რომ ახლა ძლიერდებით ახლა სამოქ ჩვენი სამოქალაქო მოძრაობა არის ისეთი ძლიერი როგორც აქამდე არასოდეს აყოფილა და ამაზე ვილაპარაკოთ მე და შენ მოდი გიორგი გავანთავისუფლოთ ის მიდის სხვა არხზე მოდი ჩავრთოთ კოტე გაბრიჩიძე რესტორატორთა ასოციაციის დამფუძნებელი ნოდარ დარჩი თუ შეიძლება სტუდიაში და ბოლოს ჩვენ შევაჯამოთ ჩვენი საუბარი მადლობა გიორგი გაცემაში მონაწილეობისთვის ბატონო კოტე მოგესალმებით გესმით მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი რა მასშტაბის დაუმორჩილებლობა იქნება შაბათს რესტორნების მხრიდან თუ შეიძლება გითხარით იცით რა არის ეხა კიდე მიდის დაზუსტება და ასეთი ასე ვთქვათ ვერსიებს ლაპარაკი როგორი მასშტაბით იქნება მაგრამ ნუ პრინციპში როგორც ცნობილია კიდე რეგიონები გვერდებიან და ასეთი ამას დეტალებზე და რაღაცებზე გავდივართ. ეს ჩვენი პროტესტი არის შედეგი. ყველაზე მთავარი ამ შემთხვევაში არის მიზეზი, რომელიც ყველაზე უბრალოდ ასე ვთქვათ, კვლევას ეს საჭიროებს, ხო? ჩვენ არაერთხელ შევხვდით თავრობას წერილით თუ პირისპირ თუ რა ვიცი ხა დისტანციურად თუ ზუმით თუ ასე შემდეგ, მაგრამ აი ის მოცემულობა რომ რეალობა ასე ვთქვათ შესაბამებოდეს რაც ვთქვათ ჩვენ გვერდში მეზობლები ქვეყნები მუშაობა მიდის და ეკონომიკა არ ნადგურდება ისე როგორც ჩვენთან ხო ამას ესე იგი თავრობა რატომღაც არ აღიქვავს რა რეალურად და ეს ჩვენი აქცია დღე ესე იგი რომელიც ჩატარდება შაბათს იქნება კიდე ერთი შედეგი ისეთივე შედეგი როგორც ეს იყო წინა შაბათი ჩვენ კიდე ერთხელ ასე ვთქვათ გავახსენებთ რომ ხალხო თვითონ აი ჩვენი შეხვედრა მთავრობასთან სამშაბათს იყო და ხუთ შაბათს გამოვიდა მე როგორც ვიცი ეკონომიკის მინისტრი და -6%-იანი კლება ბიუჯეტის დააფიქსირა ხო ამაზე ჩვენ ლაპარაკობთ თავრობას ვეუბნებით რომ ეს მოხდება რას გეუბნებიან ამ დროს ბატონო კოტე გითხარით თუ შეიძლება უბრალოდ დააქსჯით გეუბნებიან და მორჩა იქით რა არის ზოგადად გეუბნებიან ჩვენ უკვე დაჟილები ვართ უკვე დაგჟით რას ნიშნავს მე-20-ჯერ რო სანქცირებას გულისხმობ, როდესაც გახსნით და იმუშავეთ. აბა მოვლენ და დაგაჯარიმებენ, არ არის ასე? გასაგებია, როცა 20-ჯერ ქცემს ადამიანი და ეხა გეუბნება, რა ეხა 21-ჯერ უნდა ქცემო, რა მის გეშინია? უკვე ფრისტარშია ხო? უკვე რა წართმეულები აქვს სახლები ჩვენ, ასე ვთქვათ, ამ რესტორნის მეპატრონებს 250,000 ადამიანი სახლში გამოკეტილია და 6 ლარი დღეში აქვს. როდესაც მანქანებს უყადაღებენ, აი უამრავი, აი უკვე ყოველ დღე ცემენ. რა მის შეიძლება ვინმე შეეშინდეს? ან დასაკარგი არაფერი აღარ გაქვთ ამის თქმა გასა. გასაკვირველია, ჩვენ დასაკარგი დაგვაკარგინეს უკვე. აი პროლეტარიაძე იძახოდნენ რომ რა ქვია, ქვის გარდაო მასო დასაკარგი არასდროს არ აქვსო და ამიტომ პროლეტარიატის უნდა გეშინოდეთო. ჩვენ დასაკარგი გვაქვს და დაგვაკარგინეს. უკვე დაკარგეთ, ანუ რაც ქონდათ დასაკარგე. კი, რაღაცა სუბსიდირების პროგრამა, რომელიც 8 თვის დაგვიანებით მოხდა. კი, უამრავი ეს ნაბიჯები, რომლებსაც ჩვენ მარტის თვიდან მიდის ურთიერთობა პრემიერთან, ხო? მაგრამ აი ის ადეკვატურობა ჩვენ რო რაღაცას თავაზობთ ადეკვატურს, ჩვენ არ თავაზობთ რაღაცა ისეთი განყენებულ კოსმოსურ თემებს, ხო? ჩვენ ველაპარაკებით ისეთ ელემენტალურ რაღაცებზე, რომელიც ჩვენ გვერდზე ბულგარეთში, თურქეთში, სასომხეთში, ყაზახეთში განხორციელებულია. ჩვენ ველაპარაკებით ძალიან ადეკვატურ მოცემულობებზე, რომელიც ადამიანს თუ უნდა მინიმუმ უნდა შეეცადოს, მერე შეიძლება არ გამოგივიდეს. თუმცა იღებს ყოველთვის უარს, როგორც ხვდები და არა რაღაც თანამშრომლობას, თუნდაც რეგულაციების ერთობლივად დაცვას. ასეა. ზუსტად მაგაზე ლაპარაკი, ჩვენ ველაპარაკებით, რომ ეს ქვეყნები მაგალითად ტრანსპორტი მათთან არასდროს არ დაკეტილა, საერთოდ 160 ქვეყანაში მე მგონი ერთადერთი ქვეყანა ვართ, რომელშიც ტრანსპორტი დაიკეტა მთლიანად. კი ბატონო, ამაში კეთო. კომენდანტის ადის მერე, ხო? აი ეს ხო ჩემ მე ამას გვეძახი მავნებლობას, ხო? მავნებლობა არ არის, როდესაც ყოველი მესამე ადამიანი უმუშევარი დარჩა იმის გამო, რომ არასწორი გადაწყვეტილება მიიღო. თავრობა ტრანსპორტის დაკეტვის.
მე ამას მავნებლობას ვეძახი. სხვა შეიძლება ეს რაღაცა წინდახედულობა, რაღაცა ესეთი შეფუთული რაღაცა გადაწყვეტილებებიც, რა ქვია, გამართლებისათვის სახელი მოიგონოს, მაგრამ რეალურად ამას ქვია მავნებლობა. ხო? კომენდანტის საათი მარტო ციცე ჩამოსათვლელ ქვეყნებში არის და ჩვენთან ეს რა ქვია, კომენდანტის საათი და კიდე ტრანსპორტის დაკეტვა და კიდე უამრავი სხვა ერთობლიობა ამ რა ქვია რეგულაციების, ჩვენ ჩავთვალოთ, რომ მივიღეთ საკონცენტრაციო ბანაკი, რომელიც ძალიან ადვილად იმართება და იმის მაგივრად, რომ ეს საკონცენტრაციო ბანაკი შეეცადო, რომ გახადო რაღაცა საზოგადოების ესეთი ცოტათი მაინც მიამსგავსო საზოგადოებას, გამოდის ესე იგი ფიურერი და გეუბნება, რომ დაგჟით კიდე და ეხა დაგფრუეტავთ კიდე. მაგრამ ხო ხვდებით, რომ ამ შემთხვევაში ვერასდროს ვეღარ, უკვე როდესაც ცემე ადამიანი და ფეხებით გაიარე, გამოიარე და ყველანაირად დამცირებული და შეშიერია, ხო? იმას ახურეტისაც აღარ ეშინია არანაირად. მესმის ბატონო კოტენ, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ნახოთ რა იქნება შაბათს, დავალდებით ამ დღეს და გიცხადებთ სოლიდარობას მე პირადად. ვრუნდებით სტუდიაში ნოდარ ხაძესთან. ნოდარ, მოდი უფრო კონკრეტულად ვილაპარაკოთ შაბათი დღეს სირცხვილიასთვის, როგორი იქნება, რაღაც როგორ წარმოგიდგენიათ, მოკლედ რას აპირებთ? პასიურად დაანონსეთ და ნუ მესმის, რომ ალბათ ამტამებს და რაღაცებს მოამზადებთ, ხო? კი, ყველაფერს მოამზადებთ აბსოლუტურად, რომ მაგრამ ცოტა მეტი თუ შეგიძლიათ, რომ გითხრათ თუ არა და მაშინ ხო, პირველ შეგიძლიათ ის გითხარით. ხო, პირველ რიგში ჩვენი აქტივობა ბოლო 2 წლის განმავლობაში უკვე თითქმის რაც ერთად ვართ და ფუნქციონირებთ, ყოველთვის გამოირჩევა რაღაც კრეატიულობით, სანახაობით და ასევე იმით, რომ ქართულოცნებას რეალურად ჩვენი ეშინია და ამაზე მიუთითებს ყოველთვის ის ფაქტი. შეშას მიიტანთ, არ შეშას. გონი არა, ამ შემთხვევაში თავი პრობლემა რითი გათბები დღამე, არ ვიცი. თუმცა დიდი ალბათობით სულ მოძრაობაში ვიქნებით, ამიტომ არ ამგონია, რომ ამჯერად შეშა დაგჭირდეს ვაჟა შეშასირაძეს, შეუძლია წნარად იყოს ამჯერად შეშის შეტანას აღარ დავაპირებთ. თუმცა ხო, პროტესტი იქნება და პროტესტი იქნება ყოველთვის, როდესაც ამის აუცილებლობა დადგება. აი, თქვენ გითხეთ, რატო პასიურობდით ბოლო ერთი თვის თუ რაღაც? არა, ბოლო პერიოდში ვიცი, რომ თქვენ იყავით ჰუმანიტარულ საქმიანობაში, საქველმოქმედო. კი, ეს იყო ერთი მიმართულება, რომელსაც ვახორციელებდით. ადამიანებს ეხმარებოდით ფიზიკურად, საკვებს აწვდიდით, აგროვებდით, ორგანიზებას უკეთებდით, მართლა ძალიან მაგარი საქმე გააკეთეთ. კი, ძალიან მნიშვნელოვანი კამპანია იყო და ადამიანებთან ურთიერთობამ კიდევ ერთხელ დაგვანახა თუ რამდენად მნიშვნელოვანია ამ ქვეყანაში სოციალური პრობლემები, რომელიც ქართულ მოძნებამ ვერ მოაგვარა ბოლო 9 წლის განმავლობაში, ვერ მოაგვარა კი არა, არ ვიცი, ბოლო წლის განმავლობაში პირიქით ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ მოქალაქეები უფრო და უფრო გაღარიბებულიყვნენ. ასევე ჩვენ აქტიურად ვართ ამასობაში შერჩა გაყალბებული არჩევნები ხელისუფლებას და აი აქ რაღაცა დამაკლდა სირცხვილიას აქტიურობათი. ხო, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყოველთვის როდესაც ბრძოლაში ხარ, დაპაუზდე რამდენიმე წამით, დაფიქრდე, აპირებ თუ არა ამ ბრძოლის გაგრძელებას და ჩვენ ვიცით რა ბრძოლაში ვართ, ეს არის ბრძოლა რუსული ხელისუფლების წინააღმდეგ და შემდეგ დაიწყო თვითგანვითარება, მუშაობა იმაზე, რომ იყო უფრო ძლიერი, იმაზე უფრო ძლიერი, ვიდრე იყავი აქამდე. ეს გავაკეთეთ თითქმის იანვრის დასაწყისიდან, იანვრის შუარიცხოვამდე, ჩემი აზრით გავაკეთეთ სწორედ ეს. ჩვენ ვითარდებით, ძალიან მალე გვექნება ორი რეგიონალური ოფისი, პირველად ვამბობთ, მგონი ამ ინფორმაციას აქ, ორი რეგიონალური ოფისი ბათუმსა და ქუთაისში, რეგიონალური აქტივიზმის გასაძლიერებლად. აქტიურად ვართ ჩართული პოლიტპატიმრების გათავისუფლების. ძალიან გასოლიდურდით მეტის მეტად. არა, მგონი, არა, ისე ვის ვართ, ვინც ვიყავით სულიერად და ჩვენი მიზნებით და ამოცანებით. ასევე აქტიურად ვართ ჩართული პოლიტპატიმრების მხარდასაჭერ აქტივობებში, აი მაგალითად, აი როცი ყველანი ხედავთ, რა ხდება ივერმელაშვილთან დაკავშირებით, გიორგი რურუა კვლავ პოლიტიკური პატიმარია, მიუხედავად იმისა, რომ 8 მარტის შეთანხმების პასუხისმგებლობა აიღო ქართულმა ოცნებამ. არა, არ გაკრიტიკებთ, უბრალოდ რაღაცა. მესმის, მინდა რომ აყურებელს, მინდა რომ აყურებელს რაღაცა ინფორმაცია. არ ფიქრობთ, რომ აი ეს ყველაფერი ნაწილობრივ მაინც ან მეტწილად არის უფრო მეტად ოპოზიციური პარტიების პრეროგატივა, რომ პირველ რიგში ისინი იყვნენ ძალიან ძლიერად, ისინი აფიქსირებდნენ საკუთარ პოზიციას ყველგან, მათ შორის ქუჩის აქტივობებით,
თან ოპოზიცია უნდა ეხმარებოდეს აი ამ ადამიანებს, ვინც ალბათ სასოწარკვეთილებისგან აპირებს, რომ უბრალოდ გაიხსნან. მე ვფიქრობ, რომ დღეს ქართული ოპოზიცია უნდა იყოს აბსოლუტურად ყველგან, სადაც შეუძლიათ რომ იყოს, სადაც შეუძლიათ რომ ხმა მოიღონ, იმიტომ რომ ისევ წერონის მაგალითს გავიხსენებ, რამდენიმე დღის წინ ვიყავი წერომაში, დენულთა დასახლებაში და მე ცხოვრებაში არ მინახავს ეგეთი გაჭირვება და ეგეთი უიმედობა ერთად. ყველა ადამიანი, აი მართლა გეუბნებით, ჩავწერეთ დაახლოებით 50 ადამიანი, 50 მოქალაქე და ყველა მეუბნება ერთსა და იმავეს. რა თქმა უნდა, ნაწილი არის ხელისუფლების მხარდაჭერი, მცირე ნაწილი, თუმცა მეორე ნაწილი, რომელიც გაერთიანებულ ოპოზიციას, მთლიანად ჯამურ ოპოზიციას უჭერდა მხარს, მეუბნებიან, რომ ისინი არიან იმედგაცრუებულები და თუ 4 თვის წინ ქუჩაში გავიდოდნენ, მზად იყვნენ ქუჩაში გასასვლელად, ახლა დაფიქრდებიან, გაყვნენ თუ არა ამ პოზიციას. მიუხედავთ იმისა, რომ ოპოზიციის ერთიანობა ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან სწორია ბრძოლის ასე გაგრძელება, ვფიქრობ, რომ უფრო მეტად უნდა აქტიურობდნენ და უფრო ხმამაღალი უნდა იყოს მათი პროტესტი, თუნდაც გაყალბებულ არჩევნებთან დაკავშირებით. დიდი მადლობა, არ ვიცი ერთმა მომწერა ადამიანმა, არ ვიცი ვის წარმოადგენს ამ შემთხვევაში, გთხოვთ გაახმოვანოთ, რომ 6-ში ვინც უტრანსპორტობის გამო ვერ მიდის საპროტესტო აქციაზე, მივიდეს თავის უბანში არსებულ პოლიციის შენობასთან და გამოხატოს თავისი პროტესტიო. ესე ძალიან საინტერესო იდეა. კონკრეტული ჩემი ნაცნობია, უბრალოდ არ ვიცი ამ შემთხვევაში ვის წარმოადგენს, რომელ ჯგუფს წარმოადგენს და ვის ინიციატივაა. მადლობა გადაცემაში მონაწილეობით შაბათს ვარსაღამოს თქვენთან, რა თქმა უნდა, ნოდარ რუხაძე მოძრაობა სირცხვილიას წევრი იყო ჩვენი სტუმარი. დაბრუნდებით რეკლამის შემდეგ თაკო ჩარკვიანთან ერთად.